საქართველოს ივლისის ამკვირას და 18 ივლისს ხდება საკმაოდ გამძაფრებული ეპიდვითარებით, რომელიც გარდულად ფოვებს ასახვას ეკონომიკის აქტივობაზე, ან შეიძლება არც ფოვოს, რადგან ბოლო ორ კვირაში ქვეყანაში განვითარებული მოვლენები, რომელსაც ცალსახად შეიძლება იყოს შეფასებული როგორც შიდა პოლიტიკური და საზოგადოებრივი არეულობა, არ ისახება ეროვნული ვალუტის ვოლატილობაზე ან გაუფასურებაზე. შესაბამისად, საქართველოს მხედრობიდან, ანუ ხელისუფლებიდან, თუ მათი მოაზროვნე ვასალ-სპასალარებიდან, ანუ სახელისუფლებო ანალიტიკოსების გულისხმობ, მათ მოუწევთ ახალი არგუმენტების მოდელირება. რატომ მყარდება ლარი იმ ფონზე, რომ ამ ხელისუფლების და მათი მოლაპარაკე თავების, ანუ ექსპერტების ბოლო 4 წელიწადია ჯიუტი ნარატივი არის, რომ ლარს აუფასურებს შიდა პოლიტიკური არასტაბილურობა, არეულობები, პროტესტები. და არ იქა. დაასრულეთ სხვადასხვა ამბები და ეს გაუთავებელი პროტესტები ან დროზე შემოდით პარლამენტში, ბევრი რამ მოგვისვენია. ამ მოლაპარაკე თავებს ჯამში ეკონომიკის საკმაოდ სერიოზულად უვიცებს ანალოგიური საჯარო განცხადებები ჰქონდათ გავრილოვის ღამეს განვითარებული მოვლენების ფონზე, როცა ლარმა გაცილებით ადრე დაიწყო გაუფასურება, ვიდრე ეს რუსეთის პოლიტიკის მოკაშკაშე ვარსკვლავი, ანუ იური გავრილოს უმასპინძლებდნენ ზუსტად მისი დონის და რანგის პოლიტიკოსები საქართველოს მართველი პარტიიდან. ასე რომ ლარი სტაბილურად იყო ამ კვირაშიც, მიუხედავად იმისა, რომ არ იყო სტაბილურად ლარის განსაზღვრელი ორი, უფრო ემოციური და არა მაკროეკონომიკური ფაქტორები. მაკროეკონომიკური ფაქტორები და ჯერჯერობით მათი პროგნოზებიც აშკარად პოზიტიურია, მიუხედავად იმისა, რომ ეკონომიკაში ზამბარას ეფექტი მილევადია, ის მალე გაივლის და ორნიშნა თუ 3 ათეულს გადაღმა ეკონომიკური ზრდა დარჩება ქართულოცნებად მხოლოდ მათი ისეთი მოკაშკაშე სპიკერებისთვის, როგორც მაგალითად სოზარ სუბარი, რომელსაც ვურჩევ, რომ საზეპიროებით ისევ ბანკი ქართულს და ტელეკომპანია იმედის თემებზე ისაუბროს ქართული ოცნების იდეოლოგების მიერ დამუშავებული გზავნილებით. და ამ სამარცხვინო გზავნილებმა რეგრესის რა ეტაპზე მიიყვანა თავად ქართული ოცნება და მისი წევრები თუ ქვეყანა შიდა იდეოლოგიურ თუ საერთაშორისო ასპარეზზე, ამას კარგად ხედავთ. გასულ კვირაში საქართველოს ხელისუფლებამ ყველა რეკორდი მოხსნა, რომ სხვადასხვა მიზეზით მიიღო ფაქტიურად მთელი მსოფლიოს ევროკავშირის ყველა წევრი ქვეყნის, უკლებლივ ყველა საერთაშორისო ორგანიზაციის, ასევე ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტის ღია და დაუფარავი გაფრთხილებები მიმდინარე პოლიტიკური ვითარების ცალსახად არაჯეროვანი, სუბიექტური, დანაშაულებრივი ნიშნების შემცველი მართვის გამო, რამაც საქართველოს მოქალაქეების სიცოცხლის გაუფრთხილებლობა, ფიზიკური დაზიანება გამოიწვია. ცივილიზებული სოფლიოს წარმომადგენლები მიუთითებენ საქართველოს ხელისუფლებას შეუსრულებელ ვალდებულებებზე, რაც ცხადია ქვეყანაზე, როგორც პარტნიორი ქვეყნის რეპუტაციაზე, სტატუსზე, პერსპექტივაზე და მიმდინარე დაფინანსებაზე შეიძლება ფატალურად აისახოს. პირველად სწორედ ამ კვირაში გაჩნდა ოფიციალურ გაცხადებებში სიტყვა სანქციაც, რომელიც ასევე არანაკლებ პრობლემატურია ქვეყნისთვის. აღარაფერს ვამბობ პირდაპირ შესაძლო დასანქცირებულ პირებზე, თუმცა მათ ეთყობა აქვთ მათთვის კარგი მაგალითი, თუ როგორ უნდა მოიქცნენ სანქციების პირობებში. დედარუსეთს გულისხმობ, საიდანაც ასევე გრძელდება პატარა საქართველოს მიმართ პირდაპირი თუ ირიბი წერტილოვანი დარტყმები და წერტილოვანი წახალისებები სხვადასხვა ხელისუფლების ქცევის კვალობაზე. არსებობს საფუძვლიანი ეჭვიც, რომ ეს წახალისებები მომავალშიც გაგრძელდება, იქნება ეს გამოხატული სამხედრო თუ სამოქალაქო ყლეთა გაცვლაში თუ სხვა წყალობა, რასაც საქართველოს ხელისუფლება ელის რუსეთის ფედერაციისგან საკურნებლად სულისა და ხორცისა. ამ კვირაში უფლის სადიდებელი ითქვა მხოლოდ საქართველოს საზოგადოების უმცირესობის და უმრავლესობის ერთმანეთ დაყოფის კონტექსტში. დათვლა მათემატიკა, თუ გნებავთ მარტივი არითმეტიკა და პროგნოზები, არასდროს ყოფილა ამ ხელისუფლების ძლიერი მხარე, სოციალურ პერსონიფიცირებულ თუ გუნდურ დონეზეც. აი, რაც შეეხება მართვას, აქაც ყოველთვის იყო, არის და იქნება მთავარი პრობლემა, რომ ქართული ოცნება არც არასდროს ყოფილა გუნდი და არასდროს მიჰყოლია ეკონომიკის განვითარების მწყობრ ხედვას და გეგმას, რომელსაც წერდნენ, კითხულობდნენ, შემდგომ მრავალათასიან საბიუჯეტო ხარჯებით პრეზენტაციებს უძღვნიდნენ საქართველოში, თუმცა
თუმცა ბოლოს ტრადიციულად წუხდნენ ამაზე. პროგრამა 20-20-ის არ იყოს. ეს ყველაფერი მაკულატურისთვისაც გამოუსადეგარი ხდებოდა, რადგან ასეთი პროგრამების არსებობა აღარ ახსოვთ მათ, ვინც მუდმივად იცვლებოდნენ თანამდებობრივად თუ პოლიტიკური სტატუსით. შესაბამისად, ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში თქვენ ვერ გაიხსენებთ ვერც ერთ ადგილობრივ, საერთაშორისო, რეგიონალურ ან გნებავთ მეგაპროექტ, სადაც საქართველო იყოს ჩართული როგორც პარტნიორი მოთამაშე ან ინიციატორი. ჩვენი გარე პარტნიორებიც შეეშვენ საქართველოს ქარის წისკვილებთან, უფრო სწორად ომს და გადააწყვეს თავისი ამბიციური საქმიანი ზრახვები იმგვარად, რომ საერთაშორისო ან რეგიონალურ ეკონომიკურ პროექტებში საერთოდ აღარ ჩანს საქართველოს ადგილი. ან რა აზრი აქვს საქართველოს მონაწილეობას სხვადასხვა ამბიციურ შემოსავლიან პროექტებში, როცა შეიძლება შეთანხმდე, ხელშეკრულებაც გააფორმო და საქართველოს სახელით საქმეში მონაწილეობა დააფიქსიროს ერთ-ერთმა პრემიერ-მინისტრმა ან რიგითმა მინისტრმა და მეორე დღეს შესაძლოა აღმასრულებელი ხელისუფლების პირველი პირი საერთოდ გაქრეს საზოგადოებრივი ასპარეზიდან და მისმა ადგილმონაცვლემ ღიად განაცხადოს, რომ მისთვის მიუღებელია ის გადაწყვეტილებები, რაც საქართველოს სახელით მიიღო იგივე მთავრობამ, იგივე შემადგენლობის აპარატმა და ჩინოვნიკებმა. ყველაფერი იგივეა. გარდა მისი წინამორბედისა, სრულად შეცვლილია მხოლოდ თავი. ვიტყოდი ფორმალური თავი ამ ყველაფრისა და ეს პრეცედენტი სხვათშორის ღიად დაფიქსირდა რამდენიმე კვირის წინ ერთ-ერთ ენერგოპროექტთან დაკავშირებით, სახელად ნამახვანჰესი. რაზედაც დღეს მოქმედი აღმასრულებელი ხელისუფლების პირველმა პირმა არ გაიზიარა მისი წინამორბედების გადაწყვეტილებები პროექტზე. პროექტზე, რომელზეც ბევრი მსჯელობა შეიძლება ნამდვილად და საინტერესოც იქნება, მაგრამ ეს მსჯელობა სხვა, უკეთესი დროისთვის მოვიტოვოთ, როცა გადავიაზრებთ მთავარს. ამ პრეცედენტს ერთი და იგივე გადაწყვეტილებაზე, ერთი და იგივე მთავრობა, რომ ისმის რადიკალურად დამოკიდებულებას, ჩემი კითხვა, ვის ელოდება ეს ქვეყანა ინვესტორად, ან რატომ ელოდება, რა დამსახურებისთვის ელოდება საქართველოს ინვესტორებს? რითი ვართ გამორჩეული ინვესტორებისთვის, იქნებ ვინმე შეძლოს და ამიხსნას ეს ამბავი? გადასახადებისთან გამომდინარე თუ რეგისტრაციის სიმარტივით, თუ მე ბოდიში ვიხდი, მაგრამ ეს კრიტერიუმები, ანუ doing business-ის ადუ უკვე გაჩერებულ რეიტინგებში წინსვლა, არათუ საქართველო, არამედ მონღოლეთმა, ბირმა და თქვენ წარმოიდგინეთ, რუსეთის ფედერაციამაც კი მოესრო გამოეყენებინა საკუთარი სახელმწიფოს წინსვლისთვის. ენერგოტარიფები ქვეყანაში მატულობს და პერსპექტივა, რომ 3 წელიწადში ერთხელ მისი პროგრესირება, ანუ ტარიფების ზრდა, ხდებოდა ინდექსირება, არ მოხდება, მინიმალურია, რადგან უფასურდება ადგილობრივი საანგარიშტორებო ვალუტა და არც ახალ ენერგოსიმძლავრეებს მქმნით. ქვეყანა ძირითადად სამომხმარებლო პროდუქტებზე მაინც იმპორტ დამოკიდებული რჩება და არავინ იზრუნა თუნდაც ბოლო 9 წლის განმავლობაში, რომ ეკონომიკის სტრუქტურის ამბიციური გადახედვა მომხდარიყო, თუნდაც ტრადიციული თუ გნებავთ ორთოდოქსული საექსპორტო პროდუქციის ახალი მეტად შემოსავლიანი და პერსპექტიული მიმართულებების გაძლიერებით. ხო და რატომ? რატომ უნდა შემოვიდეს საქართველოში ინვესტორი? თუ მის შემოსვლამდე რატომ უნდა იყოს აქტიური, მაგალითად აქაური, ანუ ადგილობრივი შეძლებული ინვესტორი, ადამიანი თუ კომპანია? რატომ უნდა მოიტანოს ამ ქვეყანაში ფული, დაასაქმოს ხალხი, მოიტანოს ცოდნა, ახალი ტექნოლოგიები და ბარაკა? აი რატომ? მე სულ უფრო მეტად მიმცირდება არგუმენტები, მით უმეტეს საერო და სასულიერო ხელისუფლების განახლებული ღია და როგორც იქნა გულწრფელი შეხედულებების და დეკლარირებული ღირებულებების ფონზე და იქნებ თქვენ გაქვთ პასუხი კითხვაზე. რატომ უნდა შემოვიდეს საქართველოში ინვესტორი? აწარმოოს პროდუქცია ან სერვისები საქართველოში, რომელიც უნდა იყოს უფრო კონკურენტული ვიდრე მინიმუმ 60-70 ქვეყანა მსოფლიოში, რომელიც ყოველდღიურად ყირაზე დგას ინვესტორების გულის მოსაგებად, მათ სთავაზობს ყველაფერს. დაწყებული დღეში სამჯერ აცრიდან COVID ვაქცინის სახით, დასრულებული რა ვიცი, საგადასახადო და სხვა ბიუროკრატიული სამოთხეების მოწყობით, ზემოდან ბონუსებით საკუთო იძახიან ქართველებისთვის გამორჩეული ფაიზერის სახით. ბუსტ ჯები რომ მისცენ, ან სულაც ფეშქეშ რეზიდენტობას, ანუ იმ ქვეყნის მოქალაქეობასთან მიახლოებულ სტატუსს გაძლევენ, ოღონდ იმ ქვეყანაში
200000 დოლარი ან ევრო მაინც დახარჯე და შეიძინე რამე. მითხარით რითი ჯობს საქართველო? კაი, შევეშოთ არაბეთს, აზიასაც არ ვეკარები. ევროპის აღმოსავლეთ ქვეყნებს მაინც რითი ჯობს? თუნდაც ბულგარეთს, სლოვაკეთს, რუმინეთს ან მონტენეგროს. ხორვატიაზე აღარაფერს საუბრობ. ხო და რატომ? რატომ უნდა ჩადონ ფული საქართველოში, სადაც მუდმივად შიდა პოლიტიკური დაპირისპირებები კი არა, არეულობებია, რომელზეც სტაბილური ნერვული სისტემის და ახქმის ინვესტორი შეეჩვეოდა და ადაპტირდებოდა. ალბათ, ვერ გეტყვით, ალბათ გამონაკლისი სახით ასეც იქნება, რადგან საქართველოში ძირითადად არა ინსტიტუციური, არამედ ემოციური ინვესტორები არიან წარმოდგენილნი. ინსტიტუციური ინვესტორები ძირითადად მეგაბანკების და მეგაკომპანიების აქციებში თუ თავსდებიან, სუვერენულ ბონდებში, ისიც პარტნიორი მეგაბანკების რჩევადარიგებით. ხო და თუ ჩვენ გონია, რომ საქართველოში ინვესტორები თანხებს ჩადებს იმის გამო, რომ ხინკალს მაგრად ვახვევთ და როგორც იქნა ვსწავლობთ კარგი ღვინის ჩამოსხმას, დროა გავარჩიოთ ინვესტორის და ტურისტის სტატუსი. ისევე როგორც ტურისტად საქართველოში, ჩვენი საბჭოური აღრიცხვის მეთოდების გამო ითვლება მათ შორის სატვირთო მანქანების მძღოლებიც, რომლებიც საქართველოში ტრანზიტად გადაადგილდებიან და აი ესე ვიტყუებ თავს, რომ 9 მილიონი ტურისტი გვყავდა. ისევე როგორც სრული სიმართლეა, რომ 3 მილიარდ დოლარზე მეტ სტოვებს ეს 9 მილიონი ეგრეთ წოდებული და ნამდვილი ტურისტი საქართველოში, მაგრამ უფრო მწარე სიმართლე ის გახლავთ, რომ ამ 3 მილიარდიდან ალალად საქართველოში მხოლოდ 1 მილიარდი დოლარი რჩება, რადგან დანარჩენი 2 მილიარდი დოლარი ისევ გარეთ გადის იმპორტზე. ისევ ძირითადში ყველაფერი ჩვენ ხომ გარედან შემოგვაქვს. ამიტომაც რეალობა არის ეს. ეს არის დათვლა და არა თავის მოწონება სტატისტიკური манипуляციებით, რომელიც ჩვენს მოსახლეობას არ უზრდის შემოსავლებს. ხო და ღვინოს და სამზარეულოს გამო თუ უნდა მოვიდეს საქართველოში ინვესტორი, ან იმის გამო, რომ რაჭაში კარგი ბუნებაა, ისიც მინდა იცოდეთ, რომ მსოფლიოში მჯობნის მჯობნი არ დაილევა. მე შეიძლება ჩემ სალკლდეებს არაფერი მერჩინოს, მაგრამ როგორც წესი აქ ჩამოსულებთ, მესამე დღეს ნაკლებად ახსოვთ ხინკლის მე-17 თუ მე-19 ნაკვთი და ქართული ღვინის გამორჩეული ტანინი. მით უმეტეს ნუ გდა გავიწყდებათ, რომ ამ პლანეტაზე და მადლობა ღმერთს, ამ პლანეტაზე ვულოცავ გულწრფელად პლანეტა დედამიწას, რომ მარტონი ქართველები არა ვართ. კონკურენცია როგორც მიდის სუპერმარკეტებს შორის, ისე მიდის ქვეყნებს შორის, მაგრამ მე მგონი ეს ჩვენ ნაკლებად გვეხება. ინვესტიციები ჩემთვის არასდროს ყოფილა მხოლოდ თანხები, რომელიც არის მთავარი დონორი ეკონომიკის, ქვეყნის ეკონომიკის განვითარებისა და თვითყოფადობისა. არსებულ პოლიტიკურ და ეკონომიკურ და ეპიდვითარებაში მე პირადად მივტირი შესაძლებლობებს, უბრალოდ დაკარგულ შესაძლებლობებს, როცა განვითარების და რეფორმებზე ორიენტირებული ხელისუფლების და საზოგადოების ნაცვლად ვიღებთ ერთგვარ კვაზისუბსიდირებულ სოციალურ საწარმოს, სახელად სახელმწიფო საქართველო, სადაც ბიზნესი და მოსახლეობა ყვევავს უზარმაზარ სახელმწიფო აპარატს, რომელმაც არათუ ქვეყნის ეკონომიკური მდგრადობა, არამედ საკუთარი მოსახლეობის ჯანმრთელობის დაცვაც ვერ უზრუნველყო თანმიმდევრული მიდგომებით. ვაქცინების თემა არის ამის საუკეთესო გამოხატულება მართველობის არაეფექტურობისა. როცა ცოტა, მაგრამ როცა ვაქცინა არის, მაზე წდომა თანამედროვე იდეაში უკვე გუშინდელი ტექნოლოგიით წარმოუდგენელია, ჭედავს ყველაფერი. და როცა ვაქცინა არ არის, ყველაფერი კარგად არის. უბრალოდ კარგად არის. და ხელისუფლება გვეუბნება, რომ საქართველო არ არის გამონაკლისი, სადაც ვაქცინები დეფიციტშიაო. თუმცა რატომ გაიმეტა საქართველოს მთავრობამ აუცილებელი მოსახლეობა უმძიმესი ეპიდემიური რეალობისთვის იმ ფონზე, რომ ვერაცრეს მოსახლეობის 4%-ზე მეტი და მოხსნეს ყველა შეზღუდვა? ეს დღემდე აუხსნელია ჩემთვის. ისევე როგორც არავინ ხსნის, რატომ იყო შარშან ამ დროს ამავე მთავრობისთვის და ამავე შემადგენლობისთვის მთავარი პრიორიტეტი ადამიანი და მასზე თუნდაც სიტყვიერი ზრუნვა. და რამ შეცვალა ვითარება წელს, ერთი წლის თავზე, როცა გახსნილია ყველაფერი, მათ შორის საზღვრები, სადაც ვირუსის გაკონტროლება კი არა, საკუთარი თავის მიხედვაც ვერ ხდება არარსებული ვაქცინების და შევსებული საავადმყოფოების ფონზე. არც ერთ ამ კითხვაზე პასუხები არ არის და დიდი ალბათობით არც იქნება, რადგან ხელისუფლების დღის წესრიგი არის
გადაწყობილი თვითგადარჩენის რეჟიმზე. თვითგადარჩენის რეჟიმი კი ითვალისწინებს მხოლოდ ცალკეული პირების გადარჩენას მათი სცენარით და ამას საერთო არაფერი არ აქვს საქართველოს ეკონომიკასთან. ასე დღის წესრიგს თვითგადარჩენაზე აწყობილ დღის წესრიგს არასდროს საერთო არაფერი არ ექნება პოზიტიურ დღის წესრიგთან და დინამიკასთან. ჩავარდნილი ეპიდვითარება კი არის და იქნება ჩვენი დღევანდელი და შემდეგი Forbes Query-ის გამოშვებების მთავარი თემა. იმ ფონზე რომ სწორედ აი აქ გადის მთავარი ხაზი, როგორც ადამიანების, ასევე მათი ქვეყნის, საქართველოს გადარჩენისა, ქვეყანა, რომელიც არსებული ვითარებიდან ვერ გამოვა, თუ არ იქნება სტაბილური, ჯანმრთელობის უზრუნველყოფი ეფექტური სისტემებით, რასაც უამრავი თანხები დასჭირდება წელს, გაისადაც და შემდეგაც. შესაძლოა ქართულ ოცნებაში თვლიან დღემდე, რომ იმდენი ინვესტიცია შემოვა ქვეყანაში, რომ საზრუნი ლარის გამყარებაზე გვექნება. ბოლო მარგალიტებიდან მოგიყევით. ზრდა შესაძლოა ორ ნიშნა იყოს, მაგრამ მიდის მჩხიბავი მარჩიელობა, ერთი რა ნიშნით იქნება ზრდა, ერთიანი თუ ორიანით? მოკლედ, ჩვენი საქმე სულ ცოტა ხნის წინ ისე იყო, რომ კაცი ბჭობდა და ღმერთი იცინოდაო. მაგრამ არ ამგონია ივლისის დასაწყისიდან მოყოლებული მამაზეციერი ღვთისმშობლის წილხვედრი საქართველოს შემხედვარე სიცილის ხასიათზე იყო.